დაკვავ საქართველოს სასტუმრო ხორციელთმარიოთში ახალგაზრდული ეკონომიკური ფორუმი გამართა არასამთავრობო ორგანიზაციების საზოგადოება და ბანკების და ეს ჯორჯიას ორგანიზებით ჩატარებულ ფორუმში საქართველოს მასშტაბით 120 სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა. ფორუმი ახალგაზრდებს შესაძლებლობას აძლევს მიიღონ ცოდნა და ძირითადი პრინციპების შესახებ იმ ძირითადი პრინციპების შესახებ, რომლებსაც საბანკო სისტემა უნდა ეფუძნებოდეს. ყველა მონაწილეს დღეს სერტიფიკატები და სამახსოვრო პრიზები გადაეცა. მსგავსი ეკონომიკური ფორუმი საქართველოში პირველად ჩატარდა. ჩვენ საშუალებას ვაძლევთ სტუდენტებს, რომ მათ რეალურად გაიგონ თუ რა არის საბანკო სისტემა, როგორ მუშაობენ კომერციული ბანკები, როგორ მუშაობს მათი რეგულატორი, ეროვნული ბანკი, რა როლი აქვს არასამთავრობო სექტორს ამ სფეროში და შესაბამისად უფრო კარგად გაიგონ მათი მუშაობის პრინციპი. საინტერესოა ეს პროექტიც, იმიტომ რომ რეალურად გვაძლევთ ცოდნას და გამოცდილებას ეკონომიკის სფეროში ახალგაზრდებს, რომელსაც შემდეგ უნდა განავითარონ ეკონომიკას და ზოგადად ქვეყანას, ამიტომ რეალური მნიშვნელობა აქვს ამას და ის ინფორმაცია რომელსაც გვაძლევენ რეალურად გამოსადეგი იქნება როგორც ჩვენთვის ისევე ჩვენი ნაცნობებისთვის თუ მთლიანად შემდეგ ეს ცოდნა გავრცელდება ალბათ საზოგადოებაში.